ჩემი გადაცემა რომ ჩავრთე YouTube-ში ძალიან უცნაური შეგრძნება ამას ვერ აგიხსენებთ როგორი რა. ყველანი მიყვარხართ ვინც რამეს მიკომენტარებთ, ალაიქებთ, მასაბსქრაიბერებთ და კიდე 1000 რაღაცა რჩევებსაც მაძლევთ და კრიტიკასაც ძალიან მიყვარხართ. გამოიწერეთ ამის YouTube არხი, თორე დაგვტანჯა უკვე, ანუ დავიღალე. არ იწერენ, გაანებე რა ხალხს თავი. უხრმესი მადლობა ფრენები ჯის რომ აწი უკვე ჩვენი ტრანსფერები გამოსწორდა და როგორც ხედავთ საკმაოდ ისეთ კომფორტში ვმგზავრობთ. ეხლა ეს გონი Tesla-ს X მოდელია, ან Y? გონი Y. Chak. Oh, sounds interesting. Chak. It's like Jackie Chan, Chak. Როუზ როიუმორი ვახანახა. ვიცით, იუმორი რომ შენი არ არის. ამ კაცს ეთყობა რომ მომზადებულია. პლანშეტში აქვს ყველაფერი გაშლილი, ესე ფაილება და თან მაჩვენებს და დასაფასებელი არის მსგავსი მომსახურება. ასევე საქართველოშიც VIP ტრანსფერში მსგავსად თუ ხვდებიან უცხოელ ტურისტებს, მერწმუნეთ რომ იდეალურია და უკვე პირველი საბეჭდილება ჩვენს ქვეყანაზე ექნებათ საკმაოდ დადებითი. ქალაქის საუკეთესო სასტუმრო ავირჩია. ყველაზე ძვირიანი. დუსით წანი. For sure. Okay. Thank you. It's my first time, so I want to explore. Yeah, and welcome to the Sithani Bangkok and welcome to Thailand. ეს ახლა ვინც ამოგვაცილა კონსიერჟი, ჰოსტესი. ქალია თუ კაცი არ ვიცი. აქ ხო ცოტა ისეთი გაურკვეველი ისინი ხდება რაღაცები. არაფერი პრობლემა არ მაქვს, სულ ერთიოვანი იქნება. უბრალოდ გეუბნებით. ნეტა როგორი რაღაცები. მაგან მანდ თლად ლეიდი ბოების ამბავი არ იგულისხმა ტაილანდში. ბევრად სხვა რაღაცებიც ხდება, რასაც თქვენ ვერ გაჩვენებთ. ამ გარემოში, ამ ჩიტასთან ერთად, ბოდიში ამ რო დაგიძახე ჩიტა. გავარ გადამამებულნე დიდარ მამიკოს ბიჭს. Okay, thank you so much. ჩიტა, თავი ვინც გონია უკვე გითხარით, თან ჩემ ჩიტას რომ ვეფერები. ხო და უფრო კონკრეტულად რომ აგიხსნათ. რა არის ამაში სასაცილო? ისე ვიქცევი თითქოს მამა ჩემი სოფლიოში ერთ-ერთი წამყვანი ნავთობის კომპანიის მთავარი მეწილე იყოს. მაგალითად ყასტრან გაზა პეტროლ ჯორჯია პეტრიუმ ვალუმენის. რამხელა ქონი ფასფლობთ არა ჩიტა. მე დამაკლდება. შენაკ დაჯექი პატარაო ან ხეთს უყურე დატა. რა უნდა გითხრათ იცით? ეხლა ვიგეთყვით. სასტუმროს თქვენითაც ნახავთ TikTok-ზე, Instagram-ზე, Facebook-ზე ძალიან ბევრ stories ვდებ და იმაზე მეცაც ნახავთ, ვიდრე თქვენ გჭირდებათ რომ იცოდეთ. მაგრამ ასე რო იცხოვროთ, ხო ხვდებით რომ მარტო ინგლისური და მათემატიკის სწავლა ბავშვებო არ გიშველით. წარმოიდგინეთ ინგლისური და მათემატიკა რამდენმა იცის. არ არის მარტო ეს. თავარია განვითარების ბევრნაირი სხვა ხერხები იპოვნოთ. მშობლებთან ყველაზე იდეალური ურთიერთობა უნდა გქონდეთ რა. მე მესმის ახლა ბევრი თქვენგანი ახლა თინეიჯერიც იქნება, ვინც მე მიყურებს, მაგრამ თქვენ კი არა მეც ძალიან ბევრი ომი მაქვს მშობლებთან გადატანილი. ესეთია მამათა და შვილთა ომი, დედათა და შვილთა ომი. ყველა ოჯახში დუხს ჩაიდანი და ეს რამე სერიოზული არ არის. თან მით უმეტეს თუ თინეიჯერები ხართ, მოზარდობაში აი ეს რაღაც სისხლის დუხილი, აი აიქა გვაქვს და ვერ ხვდებით, მაგრამ მშობელზე მეტად არავის არ ეყარებით და მშობელზე მეტად არავინ არ იცის, თქვენ რისი ნიჭი გაქვთ, თქვენ რისი პერსპექტივა გაქვთ. ამიტომ ჩემი აზრით, თქვენ მშობლებთან ერთად უნდა სცადოთ ის, რომ თქვენი მომავლის რაღაცა გეგმა დასახოთ და შექმნათ. ვიღაცა ძალიან კარგად ხატავს და უნდა გავარკვიოთ ის, რომ თუნდაც გრაფიკული დიზაინერები და წარმატებულები საკმაოდ კარგ მატერიალურ პირობებში არიან. ესენი მეცვა კლუბშიც კი. აქ უყურეთ, აქ რაღაც ლაქაა, ფეხსაცმელები საერთოდ რას გავს და წყალიც უნდა გადავლო და მოდი შევხვდეთ afternoon tea-ზე. ნეტა ამათი afternoon tea-ს ბრიტანული გავლენის გამო არის afternoon tea? ChatGPT-ს ვკითხოთ. With a bit milk. Like Without sugar. And that's it. Yeah. Like I already had. Yeah. No, აი ესე არის ცხოვრება. ერთხელ გაგაბლატავებენ, მერე უკმაყოფილო ხარ. ჩემი კუალა-ლუმპურის afternoon tea-ს ჯობდა. აქაც ძალიან კაი სერვისია.
და საკმაოდ დიდი ბუფეტი აქვს, მაგრამ მე ის მერჩივნა, აი უკითხავთ ყველაფერი რომ მომიტანეს. ზოგადად ეს ესეა, მაღალი სტანდარტები როცა გექნება, მე ისევ ქვევით ვეღარ ჩამოდიხარ. და ყველაფერს ვიზავ იმისთვის, რომ მეტი და მეტი შეძლო. გახსოვს, მე თქვენ შეგპირდით, რომ ერთ დღეს ჩემზე ბევრად კარგად იცხოვრებ თქვენ. მე რა მოსატანი ვარ. ამიტომ აქედან მე უნდა შეგაჩვიოთ მსგავს სასტუმროებში რა და როგორ დაგხვდებათ. ხშირად გვთავაზობენ კლუბის წევრობას და რას მოიცავს ეს? რაღაც კონკრეტულ ბენეფიტებს გვაძლევს, ანუ ექსკლუზივებს. მაგალითად, მე გადავიხადე ნომერზე დამატებით 150 евро, რომ კლუბის წევრობის ბენეფიტებით მესარგებლა. კონკრეტული VIP lounge-ით სარგებლობას, afternoon tea-ს, ანუ lunch-ს, ხემს, ნებისმიერ დროს გამაგრილებელ სასმელს, ყავას, ჩაის, ალკოჰოლს. ნუ ალკოჰოლის საღამოთი 6-ის მერე. ხო და მსგავს სასტუმროებში, რომ მოგიწევთ დარჩენა, არ დაგავიწყდეთ, რომ კლუბის წევრობით ისარგებლოთ. თქვენ ამისთვის უკვე მზად ხართ. მე და ეს ვაჟბატონი მაყურებლის უკავშირიდან გამომდინარე, რაც 2 ეპიზოდს მოჰყვა, მივხვდით ესეთ რაღაცას, რომ ხალხს, ანუ ჩვენს მაყურებელს, თქვენ გჭირდებათ ჩვენგან ბევრად უფრო პრაქტიკული რჩევები, ის, რასაც თქვენ თვითონაც გამოიყენებთ მოგზაურობისას. აი მაგალითად ზედმეტად ძვირად ღირებულ სასტუმროებს რო გაჩვენებთ აზიაში, სადაც 20, 30, 50 დოლარად შეგიძლიათ თითქმის 5 ვარსკვლავიანი სასტუმროების დაჯავშნა, ეს უფრო პრაქტიკული იქნებოდა და ახლა სიმართლე რომ გითხრა, ნანობ იმასაც კი მე-4 ეპიზოდის ჩაწერიდან რომ გესაუბრებით ამ ვილიდან. ეს მაინც არ წყვეტს ტრიპაჩობას და ამან ისიც კი არ გითხრათ, რომ ბანგკოკშია. ხო და აი, რავი, მე შევაშველებ აქედან რაღაცას და გეტყვით, რომ ბანგკოკი გამოირჩევა სათამბჯენების სიუხვით და თითქმის 10-დან 6 სათამბჯენზე ბოლო სართულზე განთავსებულია კაფეები, ბარები, რესტორნები და უამრავი საინტერესო რამ, აუზები მათ შორის. და საკმაოდ ხელმისაწვდომ ფასებშია, ამიტომ აი დუბაიში თუ რაღაცა $1000 უნდა დაჯავშდო თუნდაც სასტუმრო, რომ იმ აუზით ისარგებლა, იმ ხეთს გადახურო, ბანგკოკში კაპიკებში შეგიძლიათ მიიღოთ აი ეს VIP გამოცდილება. ამიტომ არის აზია დასაფასებელი. როგორც ყოველთვის ყველგან გველოდებიან, ეს ტრანსფერი ძალიან დიდი ხანია გველოდება და წავედით, სხვა კლიენტები წყავთ. ეხლა უნდა გადმოხდეთ, საიდანაც ნახავთ. იოუ, ეს მოგზაურობა კი არ არის, ყველა რაღაცა იმაში ეპიზოდში და ყველა ლოკაციაზე ჩემს რაღაცა იმას სიკვდილის ხელს ვაწერ ფაქტობრივად რა, რომ ვაიტე თუ მოვხდები, არაფერი თქვენ პრობლემა არა. აი სპილოებზე მაგას მოვაწერე ხელი, ლომებზე თუ რაღაცა ჩიტაზე მაგას მოვაწერე ხელი, ზევიდან იმ გაფრენაზე მაგას მოვაწერე ხელი. ის რომ გადმოტირტინდი რაღაცა და გადმოვაყოდე, მან მოვაწერე. ეხლა კიდე ხელს ვაწერ და თან მეუბნებიან ეს ჯიგრები, რომ ისაო. უძლიერად ბევრი ადამიანი ყვდება ან შავდება. 200 მეუბნები მეცხოვის ეგის შედაც. ან არ ვიცი, არა საინტერესო ინფორმაცია. მე რო იმეშნე. ეხლა უნდა შევიდეთ ჩვენ ინსტრუქტორთან და აგვიხსნან წესები. თუ რა და როგორ. ეხლა ამის შემეშინდება. ისე ჯერ არ ვიცი მეშინია თუ არა. მართლა? Okay, I need the energy. Oh, არა არ ნერვიულობ საერთოდ. I'm not afraid at all. Like, no.
ჩემი პოტენციური ენერგია უნდა გადავაქციო კინეტიკურ ენერგიად. აი რატომ გჭირდებოდა ფიზიკა. საერთოდ არ ნერვეულო. მე იმას ახლა კიდე მე იმაზე ვფიქრობ ახლა რომ კიდევ კაი ეს რო შავია მე თან შავებზე მაცვია რა და უხდება. მე მიყვარს skydiving-ი. აი ყოველ დღე ამას ვაკეთებ ხოლმე რას ამბობ რა. ეს გოგო არის ჩემი ვიდეო და ფოტო გადამღები, ვინც ჩემთან ერთად უნდა გადმოხტეს და გადამიღოს აი ეს ფოტოები და ვიდეოები, რასაც ახლა ნახავთ. და ეს ბიჭი არის, ვინც ჩემს უკან უნდა იყოს და პარაშუტი გახსნას. იმედია გახსნის. ღმერთო, ხო იცი მიყვარხარ. ამ ორი ადამიანის იმედად ტოვებ ჩემს სიცოცხლეს. ხო, ანუ მართლა წარმოიდგინეთ რა შესაძლებლობა მაქვს რომ ჩემს პოტენციურ ენერგიას ვაქცევ კინეტიკურად და აი ესეთ რაღაცა ფლექსაობას რო გეუბნები და სიბრძნეს ვაფრქვევ. თქვენი აზრით საიდან? იმიტომ რომ სკოლაში ლელა მასწავლებელი მყავდა იდეალური ფიზიკის. ლელა მას მიყვარხართ. შენ რომ ფიზიკა იცოდე, ლელა მასწავლებელს არ მისწერდი რომ ისე და ისე ვიძახიო და სწორად ვიძახიო. არა, როცა რაღაცა იცი, შენ თავში ხარ დარწმუნებული. და ჩემგანაც მოკითხვა ლელა მასწავლებელს და ზოგადად ყოველთვის ვიძახი რომ ყველა მასწავლებელი, პედაგოგი დასაფასებელია, ვინც ბავშვებს ადამიანობას ასწავლის, წიგნს აყვარებს, სწავლას აყვარებს და საკლასო ოთახის გარდა რეალურ ცხოვრებას უმარტივებს რა. ამიტომ მიყვარხართ მასწავლებლებო მართლა და სხვათა შორის ლელა მასწავლებელი არის ჩემი პატარა ძმის დამრიგებელი და მიხარია რომ ძალიან სანდო ხელშია. აო, აი ეგა, რატომ უნდა ისწავლონ ბავშვებმა ფიზიკა? რომ იცოდნენ ცოტა, თან იფლექსაონ, თან ცოდნა ქონდეთ. სიმართლე რომ გითხრათ, მე ფიზიკა სულ არ მიყვარდა, მასწავლებელი მყავდა ისეთი იდეალური რომ შემაყვარა ფიზიკაც და ფიზიკის გაკვეთილებიც. და ზოგადად მასწავლებლობა კიდე სხვა თემა არის. რატო ყავს ისეთი მასწავლებლები, რომლებიც ბავშვებს სწავლას აზიზღებენ, წიგნებს აზიზღებენ და არ ვიცი, 1000 რაღაც უბედურებას, ეგ კიდე დიდი პრობლემაა, არა მარტო საქართველოში. კაი, მე მიკროფონს წოვებ და უნდა გადმოვხტე. Let's jump. სიგიჟეა, ანუ ესეთი გამოცდილება მე ჯერ არასდროს არ მქონია და არ ვიცი რა გითხრათ, აი და გრუპებში ვიყავით დაახლოებით 30 წამი, სრული სიტეთრე იყო და მეთქი ღმერთო მიყვარხარ და გახსოვდეთ ერთი რაღაც, რომ არ ვიცი, ცხოვრება მშვენიერია, შეიძლება დღეს პრობლემები გაქვს, არ იცი რა გააკეთო და იმედიც კი დაკარგე, მაგრამ ხვალ პარაშუტით გადმოხტები, ზეგ კოსმოსში გაბრინდები და მაზექ სამყაროსაც დაიპყრობ, ისე როგორც ჩვენ გინდა. არ დანებდე არასდროს და იცოდეთ რომ არ მაინტერესებს ამ ვიდეოს რამდენი ნახვა ექნება. მე ჩემი ცხოვრებით ვკაიფობ რა და გისურვებთ ყველაფერს მიაღწიოთ რაც გინდათ. მიყვარხართ. და ესე ვარ გამოკიდებული. That's crazy. I love you. Lovely, Bro, this world is so nice. nice. A little wave, you done a great job. Wow! That was crazy.
So You do the stand up. I love it. Stand up. I love it. But Nice. Okay. that's it's so nice. Awesome, my friend. Give me a high five. Oh, thank you for jumping, Duncan. Bye bye. Same. Alright, you're amazing. Really, it was so. I help you out. ეს გადმოხტომა, რასაც მე პირადად ვერ გავრისკავდი ვერას დროს, მაგას დაუჯდა დაახლოებით 500 ევრომდე თავისი ფოტო-ვიდეო გადამღებით, იმიტომ რომ ის გოგო დამატებით გაჰყვა კადრები რო აიღო ვიდეოსი და ფოტოები გადაიღო, ასევე ვინც პარაშუტი გახსნა და ვისთან ერთადაც გადმოხტა ტანდემ გადმოხტომით, იმას კიდე ხელზე ქონდა კამერა, საიდანაც აიმდენი გეტლიკინათ რა. ამიტომ ხო უფრო ბიუჯეტურადაც შეგიძლიათ პარაშუტით გადმოხტომა ევროპაში, რავი, ფაქტობრივად ნახევარფაშიც კი, გერმანიაში, პოლონეთში და რავი, სხვაგან ბევრგან კიდე შეგიძლიათ დასერჩოთ. სასწაული იყო, ციდან ბევრი გელაპარაკეთ. იმედია ეს ყველა ხმა შეინახება, რაც მე ციდან გელაპარაკეთ. მაგრამ არ ვიცი რა, სამყარო მშვენიერია და ყოველი წამით უნდა დავტკბეთ. დღეს თუ გაქვს პრობლემა, ხვალ აღარ გექნება. ოპს, დავიჯახ. არ ვიცი კიდე რამდენი უცნაური სერტიფიკატი უნდა ავიღო, ხან გადმოყუდების და გადახედვის, ხან გადმოხტომის, ხან ჩახტომის, შემდეგი რა იქნება არ ვიცი, მაგრამ მე ერთს გეტყვით რა. არასდროს ჩაკლათ თქვენში პატარა ბავშვი, ის პატარა მე და აჩუქეთ მას ის ბედნიერი სამყარო და შეგრძნებები, რასაც იმსახურებს. ეს არის და ეს. ეხლა მე წავედი ემოციებით დატვირთული და შემდეგ რა იქნება არ ვიცი. ერთად ნახოთ. ადიოს. ამან რო აქაც იტრიპაჩა და ის გადმოხტა და მთელი ამბები, თქვენ ის არიცით რომ წინა ღამეს იყო ბანგკოკის კლუბებში გასული. აი ვიღაცა მილიონერი ინდოელ გოგოებთან და ვიღაც ტიპთან ერთად დაგულაობდა. გამთენია მივიდა სახლში ისე რომ ტრანსფერზეც დააგვიანდა. და ანუ იქ მისულზე ჩაეძინა რა. ეხლა ის კადრი ჩამისვიდა იქ. დაედოს ის კადრი, როგორ ჩაეძინა. უყურეთ? აი ესე ეძინა 40 წუთი. და გადაობა იცი რა არის? აქ 40 წუთი ხო ეძინა. მერე ზარმა დარეკა რომ თქვენი რიგი არისო, ეგრევე შეაგდეს რომ რაღაცა ის ინსტრუქტაჟი გაევლო რა. და არც არაფერი არ უთხრეს, რო ეგონა რომ მთელი 1 საათი რაღაცა ის ექნებოდა ტრეინინგი. აი ხო, თავი ისე გადადეო, ფეხებიო ესე უნდა გაწიო, ბანანის პოზაო მიიღეო, სო ეგ არისო. და ანდროს უცბად რაღაცა გამოფხიზლებული არა, ტიპი უკვე თვითფრინავში ზის, ისიც აფრინდა რაღაცა და ეხლა ფეხებიო გადაალაგეო და თან მაგის წინ გადახტა სხვა და მე ეგრევე ეს მიყვა და კიდევ კაი ღამენათევი იყო და ვერ ხვდებოდა და ვერ იაზრებდა იქ რა ხდებოდა, თორე მე ჭვება გადმოხტარიყო. ან რამ გააბედინა, მე მართლა ვერ გავაბედავდი, შანსი არ არის. რა გამაბედინებდა მაგას? ალაკარტე მენიუა საუზმეზე. რა უამან რა კარტეო? და ბოლოს ალაკარტე მენიუ საუზმეზე მქონდა და ახლობით 5 წლის წინ სანტორინზე. ოღონდ მაშინ მიმტანი მე ვიყავი. რა უცნაურია ცხოვრება. ეგრე არის შენზეც. დღეს არ ვიცი სად მუშაობ, მაგრამ თუ არ მოგწონს სადაც მუშაობ, მერწმუნე რომ კაი 5 წელი ვთქვა, ჩემსავით რა. გავა 5 წელი და იქ იქნები სადაც გინდა. აუ მაგას კი ვანაგავებ ხოლმე აქედან რა. მაგრამ ეხლა რაც გითხრათ, საკმაოდ ისეთი თემა არის, რაზეც ხშირად არ საუბრობ და იმ ჩაღიმებაშიც ეტყობა. აი ეს ალაკარტე მენიუ შემხვდაო და მაშინ მიმტანი ვიყავიო, თავადო იმ ადგილასო. მაგ რესტორანში და მაგ სასტუმროში აუცილებლად წაგიყვანთ ალბათ მესამე სეზონში. ან როდის არ ვიცი, მაგრამ წაგიყვანთ და გაჩვენებთ სად მუშაობდა ეგ ბიჭი დღეში 13 საათი მიმტანად.
და საქმე იმაშია, რომ რატომღაც დღევანდელ საზოგადოებაში ხალხს თავი თუ არ შეეცოდე, დიდად შენს მიმართ ემპათიურები არ არიან. რატომღაც ყველას უნდა რომ დაგინახონ როგორ ტირი ხარ და მოვიდნენ და დაგამშვიდონ და ეგ ბიჭი მათ შორის არც მე არ ვართ ჩვენის ადამიანები, ვინც თავს შეგაცოდებთ. თორე აი წარმოიდგინეთ ახლა მე რომ მომინდეს თქვენი ატირება რა. 18 წლიდან მოყოლებული მარტო ემიგრაციაში იმდენი პრობლემა გადავლახე და იმდენ რაღაცას გავუმკლავდი, რომ აი დავხსოვ და გატირებთ რა. მაგრამ არ არის მასე. აი განსაკუთრებით ემიგრანტები მაგიტომ მიყვარხართ, რომ აი ემიგრაციაში მყოფი ხალხი თავის ოჯახს უფრთხილდება და რაღაცებს ატყუებენ რომ არ ინერვიულონ, პლუს აქედან თავისი ოჯახიც რაღაცებს არეუბნება რომ იქით ისინი არ ენერვიულონ და ძალიან სენსიტიური თემა არის დღეს მთელი საქართველოსთვის ემიგრაცია. აი რავი, თუნდაც 2 წელია მე საქართველოში არ ყოფილი ვარ, მათ შორის არც ეგ. და რანაირად მოხდა ეს არ ვიცი. მართლა არ ვიცი. ყოველთვის ხშირად ჩამოვდიოდი და აი რატო ალბათ რაღაცა გულის აცრუებაც იყო. მაგრამ ახლა ჩამოვა. ეგეც ჩამოვა. ხო? მოდი გავაქცევოთ, კაი, გვიყოს ლაპარაკი და მივცეთ შოუ. ეხლა მე ალაკარტე მენიუთი ვისარგებლობ. ოღონდ ალაკარტე რამე ისეთი სიტყვა არ გეკონოთ. ნებისმიერ რესტორანში შედიხართ, მენიუ არის ალაკარტე, რაც ნიშნავს ჩვეულებრივ სტანდარტულ მენიუს, სადაც ჩამოწერილია კერძები და სათითაოდ უკვეთავ რა, აი რასაც გინდა სათითაოდ შევუკვეთავ. იმიტომ რომ fine dining ესე მაღალხარისხიან სასტუმროებში და რესტორნებში არის კონკრეტული მენიუები და სეტია გაწერილი, რომელ მენიუს უკვეთავ და იქ რა მოდის, რა შეიძლება 10 თებში იყოს ესე შესული. ამიტომ ეხლა მე შევუკვეთავ და მე გავაგრძელებთ ჩვენ. მაგრამ ბევრს არ დაგელაპარაკებით, არც გემოები და ჭამა და რაღაცები არ გვინდა რა. I will try your daily special menu. Maybe Asian one. Yeah. And also I want to order to taste crab curry soft scrambled egg. Am პროექტს სულ რომ 10 კაცი უყურებდეს, მე ამ 10 კაცისთვისაც გავაკეთებ და გავაგრძელებ. მეორე სეზონის ძირითადი მონახაზი უკვე გაწერილი არის და ალბათ ბევრმა თქვენგანმა იცით რომ მეორე სეზონი სამხრეთ ამერიკიდან გვექნება ბევრად სხვა კონცეფციით. სიმართლე რომ გითხრათ, კუალა-ლუმპურის და ფუკეთის მერე ქალაქი რას მიმზადებს არ ვიცი. არც რაიმე კონკრეტული გეგმა მაქვს. ფლატდეიტზე ხო არ მივდივართ. გარეთ მივდივართ, ქალაქი უნდა აღმოვაჩინოთ. აუ მასაჟს სადმე გავიკეთებ? წარმოიდგინეთ, ტაილანდში ვარ უკვე მეორე კვირა და მასაჟს სადმე? ვერ გავიკეთებ? კაი, ჩავწვათ. იოუ. ისიც ასე. მგონი მშვენიერ ფორმაში ვარ. ქალაქს ჯინსები უხდება. აი, გეყოს ახლა და რაღაცა 1-2 სიტყვა გითხარი ბანგკოკზეც. ბანგკოკი ტაილანდის დედაქალაქი და ქვეყნის მთავარი პოლიტიკური, ეკონომიკური და კულტურული ცენტრია, რომელიც აგრეთვე წარმოადგენს სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან მეგაპოლისს. ოფიციალური მონაცემებით ბანგკოკში დაახლოებით 10 მილიონი ადამიანი ცხოვრობს, ხოლო არაოფიციალური 15 მილიონზე მეტი. ეს მას რეგიონში ერთ-ერთ ყველაზე დინამიკურ და ურბანულ სივრცედ აქცევს. აქ მდებარეობს ქვეყნის უმნიშვნელოვანესი ისტორიული კომპლექსი გრანდ პალასი, რომელიც მრავალი წლის განმავლობაში სამეფო რეზიდენციას წარმოადგენდა. ასევე მნიშვნელოვანი რელიგიური ძეგლებია ვატ ფრაკაუ და ვატ არუნი, რომლებიც ტაილანდური არქიტექტურისა და ბუდისტური კულტურის სიმბოლოებადაც კი ითვლება. ქალაქი ცნობილია ქუჩის კვების კულტურით, ბაზრებით, ღამის ცხოვრებითა და განვითარებული სატრანსპორტო სისტემით, მაგრამ რეალურად სიმართლე რომ გითხრათ, ტურისტები ტუკ-ტუკითა და მოტოტაქსებით მგზავრობას ვამჯობინებთ. დღეს ბანგკოკი აერთიანებს ტრადიციასა და გლობალურ თანამედროვეობას. ეს არის ქალაქი, სადაც ისტორია და მომავალი ერთ სივრცეში ვითარდება. ქალაქი, სადაც აუცილებლად დავრჩებოდი მინიმუმ 1 წლით მაინც საცხოვრებლად. ასევე ბარე ბანგკოკის ოფიციალურ ვრცელ სახელსაც გეტყვით. ეს არის კრუნთხევ მაჰანხონ ამონ რატანაკოსინ მაჰიტარიუტ ხაია მაჰადილოკ ფხოპ ნოპარატ რათხანი ბურირომ უდომროთ ჩანივეტ მაჰასტან ამონ პიმან ავატან სათით საკათხატთია ბიტსანუკამ. აი ეს არის რეალურად ოფიციალური ბანგკოკის სახე. ფიცა ვარ ვღადაო, შეგიძლიათ ChatGPT-ს კითხოთ. ახლა ჩვენ მიმყოფებით მაჰანაკონის სათამჯენში, საიდანაც უნდა გადმოვტილტინტინგდე. ეს მე ხო ის ტივტივები და ტილტინგები, მაგრამ ევასება და ახლა გაჩვენებთ რა არის ტილტინგი. საერთოდ არ ვიცოდი. ნახეთ, რა ხეძია მოგიყვანეთ.
რა კარგი ხედია. აუ, ხედები ძალიან მიყვარს. არც საჭმელი მინდა, ანუ არაფერი არ მინდა, აი. ხედი ნახეთ რა კაია. ახა. დაიცადეთ. TikTok ვიდეოს წერ. აი, მაგის ცანგალა და გოგონა კრინჯობა TikTok-ების და ვიდეოების ნახვა თუ გინდათ, მაგის TikTok-ზე შედით და ნახეთ. მე პირადად ძალიან მქრინჯავს და ვერ ვუყურებ. თქვენ თუ გინდათ უყურეთ. ერთი ჩვეულებრივი ბადია, დედა მაპატია, რომ რაღაც კრინჯობებს ვაკეთებ, მაგრამ რავი, სიმართლე რომ გითხრათ, საერთოდ არ ვნერვიულობ. ხუკეთში იმ რაღაც აი საზიზღარ დაუცველ რაღაცაზე ვიყავი, გამოკიდებული დავფრინავდი. აი, შუა დაფრინდა, რა ვიცი. სერტიფიკაციას აძლევენ, რომ ესე იგი მეც მომცემენ სერტიფიკატს, რომ მე გადავეყუდე აქედან. გადაყუდების სერტიფიკატი მექნება. აი, რატო უნდა მიიღოთ განათლება? გადაყუდების სერტიფიკატი. ხარიკა. ხარიკა. ისარიკა, სარიკა. ისევ დაიწყე და ამპლური თამაშები. ძალიან კანკალები. არა, უნდა ვიტილტინგო, არ მეშინია. სადღაცა ოდნავი შიში მქონდა წინაზე ფუკეთში რომ ავფრინდი იმ რაღაცა კრინჯობით და ეხლა აი დაუცველ ბადეზე რომ გადავეყუდები. ეგ არაფერი. იმაზეც ხომ მომაწერინეს ხელი, დაიცა. იმაზეც ხომ მომაწერინეს ხელი რომ თუ რამე მოგივა და ჩავარდი და ბადე გაიხა და დაგერხაო. არაფერი ჩვენი ბრალი არავ, კაი თქო. ოკეი. მე გული მწყდება იმაზე რომ ჩემი პულსი 10 და 80. რატო 10 და 80 100-ზე არა ვარ? არაფერი არ იყო. ყოველდღე ტილტინგობ რამის. აუ, სერტიფიკატს მაძლევთ ზეცოკო. აუ, ზეცნეც მაინია. მე ზოგადად ხო ვაწვევი განათლებას და სერტიფიკატი მექნება 10 წი უკვე ტილტინგის, კი არა და გადაყუდების სერტიფიკატიც მექნება ხალხო. გიორგი პაპავა მე დღეიდან ახალი სერტიფიკატი დამემატა, გადაყუდების სერტიფიკატი რომელს გაქვს. მე იცი რა მაინტერესებს. ეს რომ ბანგკოკის უმაღლეს სათამბჯენზე ავიდა და იქიდან რაღაცა ბადეზე რომ გადმოეყოდა და წამოწვა და ესე გადაყურებდა მთელ ბანგკოკს, ხო? პატრონი არ აყავს ამას. ო, ძალიან კაი ხედია. წავედით. შუშაზე არც კამერის შეტანა არ შეიძლება, არც ფეხსაცმლით შესვლა. ხო და შევიდეთ. Sorry. I forgot. Sorry. I was this okay. Forgot. კამერა არ შეიძლებაო. ცეკვის ხასიათზე ვარ. კაკრა სანსეტი არის და მოდი ამ ფორმითვე გამოცვლის გარეშე წავიდეთ ბანგკოკის ტოპ რუსტოპზე. Keep flipping back your problems like a bit, want me to solve them. Keep flipping back your problems like a bit. Yeah, you keep flipping back your problems like a bit, want me to solve them. Keep flipping back your problems like a bit. Keep up, keep up, keep on, keep on, მე თქვენ შეგბერდით რომ საუკეთესო ადგილებს გაჩვენებდით და ახლა ვართ სოფლიოში ერთ-ერთ ტოპ რუფტოპ კლუბში, ბარში. ხო და რა უნდა მეთქვა ახლა იცი? თბილისში რამდენი პერო ადგილი გვაქვს ხოლმე, აი ეს საძიგძიგო პატარა ისეთი ივენთები რო არის რაღაცა რა, აი პეროს ბუმბულით რო დავდივართ ხოლმე, ხო და რა უნდა გითხრათ? წარმოიდგინეთ მაგ ივენთებზე მისვლა, სადაც ვიღაც რენდომ DJ ჩამოყავთ, ღირს ხოლმე დაახლოებით 100 ლარიდან ზევით. მარტო შესვლა არ დაგავიწვეთ და აქ დაახლოებით 80 ლარი გადავიხადე შემოსვლაში და შედის ერთი კოქტეილი. ამის ფუფუნება საქართველოში არ გვაქვს. ასევე მიკონოზეც კი, სადაც 3 წელია ცხოვრობ ფაქტობრივად და ვატარებ ყველაზე დიდ დროს. ტოპ კლუბებშიც კი რო შედიხართ, გადაიხადოთ მაქსიმუმ 30-50 евро და იმ ფაში აუცილებლად შედის სასმელი. ხო და რავი, საქართველოში რატო გვაქვს თავზე თუ არ ვიცი. your problems like a beat, want me to solve them. Keep flipping back your problems like a beat. Yeah,
ჩვენ მივდივართ Meklong Railway მარკეტზე და ახლა ვიმყოფებით ბანკალონგის მატარებლის გაჩერებაზე, რომელიც მიგვიყვანს აღნიშნულ ლოკაციაზე. და ვნახოთ რა დაგხვდება იქ. აგი იმ კაცმა შოუ მომპარა. გამარჯვებას არ მეუბნებიან, იმას ეუბნებიან. ხოდა მე აქეთ ხარეს დაუქნებ ხალხს ხელს. აი! აქეთ ხარე ჩემია, ვერ მომპარა. აი! დაილანში ხო მონარქია გაქანებული და მეფეს უზარმაზარ პატივცემენ ასევე მეფის ოჯახს და ჩვენ სამეფო ხელისთან გული მწყდებოდა რომ მატარებლიდან ვუყურებდი ამ ყველაფერს, მაგრამ მე მშვიდებოდი, რადგან ვიეტნამშიც გველოდება ჩვენ მსგავსი გამოცდილება, ცოტას დაგასპოილერებთ და ახლა ჩამოვედით და მეორე მატარებელი გამოივლის და აქ ვიდგები და ახლა გარედან დავუქნებ ხელს მეთქი ჰაი მე კი არ გაჩვენებთ ხოლმე, მაგრამ ყველგან სადაც მივდივარ სუვენირებს ვყიდულობ და აი ეს რა დავინახე ეგრევე თვალში მომხვდა მატარებელი აუცილებლად უნდა ვიყიდოთ. კომენტარებში მოდი მატარებელს ვინც დაგვიწერს რენდომ ან რამე აპლიკაციით ავარჩევ და რომელიმეს აი ამას გაჩუქებთ და მე გამოგიგზავნით პოსტით. ესე იგი, ევროპაში ბებოები ველოსიპედით კატაობენ, აქ ნავებით დაცურავენ და ძალიან მაგარი არის რა. და ქართველი ბებოები არ შეიძლება ვნახო რაღაც აი მსგავს აქტივობაში, აი ჩვენსაჭოჭყანები რო არიან და ძალიან რო გვიყვარს აი სოფლის ბებოები განსაკუთრებით და როგორი წყბილი ბებოები ყავს. ხო და რავი, მინდა რომ ყველა ბებოს უსურვო უდარდელი ცხოვრება. მიყვარხართ. აბა წავედით, ნავით უნდა გავცუროთ. ახლა ჩვენ ვიმყოფებით რაჩაბურის პროვინციაში და რამის გადავარდი. ეს არის ყველაზე ცნობილი, მთელ მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ტივტივა კი არა და მცურავი ბაზარი ღმერთო რა კარგია. Hola. Say hello, high five. Okay, show me. They are cool family from France. Oh no, we are the first one. Hey, Glastoners. Oh my gosh, our driver is loser. May I change the boat? Okay, I'm coming. ჩვენი მძღოლი ძალიან ლუზერია. ყველა თავზე გადდა გვიმასა ქნა და ეს მიდი სარხეინად. მიდი ძმაო ცოტა შეუტიე რაღაცა. მისხე, მოსხე, ჩაძირე. აღნიშნული ბაზარი ფუნქციონირებს არხზე, სადაც მოვაჭრეები ნავებიდან ყიდიან ხილს, ტანსაცმელს, რაღაცა პროდუქტებს, ყველაფერს რაც გინდა, სულო, გულო, ინატრე, ერთი რავი, ხინკალი და მწვადი არა აქვს, თორე დანარჩენი ყველაფერს იპოვნი და აქვს. აი უკვე ბაზრის აქტიურ ნაწილში შევდივართ. რო ვიღებ და ხედავენ კამერას, მიკროფონს, რაღაცა, ყველა ხვდება რომ რაღაცა პროექტს ვაკეთებთ. აი ამათაც დავეძახეთ. Sorry brother, no my fault. Oh, still here? I love your energy. აუ გამჭვარტლა. სპაიდერმენი. მაგრამ მევასება სპაიდერმენი. 300 and I buy. Okay. So 100. Thank you. Okay, let's buy. Wait. ტაილანდში და ზოგადად აზიაში ვაჭრობის კულტურა მძვინვარებს რა. და ჩემსავით ვისაც ვაჭრობის და ესე დამიკელის კომპლექსი გაქვთ, მერწმუნეთ რომ ტაილანდში და ვიეტნამში აი ესე ხელებს გაშლით. და აი მიიღებთ როგორც სპორტს, გამოწვევას და აი ისიამოვნებთ. ან მართლა აი არ ვღადაობ, ანუ მართლა ისიამოვნებთ იმით რომ აი 1000 ბატს რომ დაგიფასებენ და უცბად 100 ბატად იყიდი, გაგიხარდება. შეიძლება იმ 100 ბატშიც გატყუებს და სინამდვილეში რაღაც 10 ბატიანია, მაგრამ შენ ხო გაგიხარდება. 10, 200. You buy too much? 500. 2 for 5. No, I need only one. აუ და ეს ხუდი მე აეროპორტში უნდა ვატარო.
Okay, is it good? 800-დან ეგრევე 300-ზე ჩამოვიდა. არ მოტყუდეთ. ვაჭარი არ ვარ, კი არა და ვაჭრობა არ მიყვარს, მაგრამ აქ უნდა ივაჭროთ. ეს ამათი კულტურა უნდა შევაჭრო. Hi. You look nice. You are stunning. ფერადკანიან გოგოს უთხრა მან კომპლიმენტი. მაგრამ რა შუაში ფერადკანიანი გოგო? არა. გოგოს უთხრა მან კომპლიმენტი და მე ეს გოგო მივიდა იქიდან რომ გადავიდნენ კაკრას, ლანჩაობდნენ და მივიდა და ინსტაგრამის თხოვა. და ამას კიდე ეგოს ამაღლება უნდოდა? Oh my gosh. You catch me. Hello. What are you here to buy? Help me, please. What do you buy? She just stopped us. I don't know. Shopping, souvenir. I need this one. Yeah, that's for me. How much? Okay. I don't want, but Cheaper. how much? How much is one? 300. No, 100 and I buy this one. 200. 100 and I buy. No, I don't. Tell me, 100. you very handsome. You very handsome. 100. If I'm handsome, okay, 200. If I'm handsome. You are so nice. Very You are so nice. That's the reason why I buy. But I don't want this one. But Understand. just for you, I bought it just for you. Understand. Ciao. Thank you very much. Thank you. Thank you too. Have a nice day. Please don't stop anymore. Very handsome. You too. Don't stop anymore. აი შეხედე რა, ევაჭრებოდა ამ ხელა კაცი დამიკელიო და იმან უთხრა სიმპათიური ხარ და ეგრევე ლამის მთელი საფულე მისცა. აი ექსპრონტად მივიღე გადაწყვეტილება, როდესაც გადაცემის ჩაწერა მიმდინარეობს ხოლმე, აუცილებლად გავალ ხოლმე რამდენიმე წუთი ლაივში. სიმართლე რომ გითხრათ, ვერ შევიგზენი მომენტი, რადგან თქვენ გესაუბრებოდით და გარშემო დიდად არ ვიყურებოდი, მაგრამ ვიდეოს მეც ვიყურებ თქვენთან ერთად და იმერე დავათვალიერებ რა ხდებოდა რა იყო ქალბატონო. აუ ეს შტვენა მაგარი იციან აქ. ჯერ მალაიზიაში ძალიან უშტვენენ. აი ეს დადიონეს აშტვენები და შუ ყურები. აქაც დადიან და უშტვენენ. ანუ ძალიან კულტურული ერია, ზედოზირებულად კულტურული ერია, თქვენ წარმოიდგინეთ და მოკრძალებული. Let's go. ხო და აი შტვენა რა უბედურება არის ვერ გავიგე. წავედით. ახლა თქვენ რასაც უყურეთ რკინიგზისა და მდინარის ბაზრებს, ეს ყველაფერი თავისი ტრანსფერით და ძალიან კარგი გიდით დაჯდა სულ რაღაც $30 კაცზე. არა, 40. ხო, რა მნიშვნელობა აქვს? $50-მდე დაჯდა კაცზე. და მერწმუნეთ რომ თუ ბანგკოკში ჩახვალთ, აუცილებლად შედით Booking-ზე ან TripAdvisor-ზე და რივიუების მიხედვით აირჩიეთ საუკეთესო რომელი არის და აი რავი $20-დაც კი ნახავთ, ანუ იდეალური არის რა. ძალიან მოგეწონებათ, გაერთობით, კარგ ფოტოებს გადაიღებთ, რაც მთავარია და სრულიად განსხვავებულ გამოცდილებას მიიღებთ. და ძალიან ბევრს ივაჭრებთ. ახლა მე ვიმყოფები ბანგკოკის ერთ-ერთ ყველაზე ხმაურიან ქუჩაზე, ხაოსან როუზე, სადაც უმეტესწილად სოლო მოგზაურები, ანუ ეგრეთ წოდებულად ბექფეკერები იკრიბებიან ხოლმე. Raga დაგიმალდა და მე ამ ქუჩაზე უკვე ვიყავი. აი იცი როდის ვიყავი? სანამ იქიდან გადმოხტებოდი და იმ რაღაც კინეტიკურ ვარდნას გაჩვენებდით, მე აქ უკვე ვიყავი და იმ ღამეს რა ხდებოდა ვერ აგიხსერთ, იმიტომ რომ მაგ გაფრენამდე არ მძინებია ესე თვალებ გადათხლეშილი ჩაშავებული ვიყავი და წამოდი ახლა ერთად აღმოვაჩინო და ქაურობა. მაგრამ აი ამ ლუქით აქ წესით არ უნდა მოსულიყავ. არა უშავს. მე ხომ მიყვარს პიჯაკები და პერანგები რა უცბად ავიდე. Cuando estamos en la disco y se pone a perrear, mamacita baby ven pa' acá. Lo hacemos en mi cama y lo hacemos en el bar. Con el reggaetón te excita más. Me dice papi vámonos de aquí. Pártela. Cuando estás conmigo tú no te recuerdas de él. En la disco la nena se pone bellaca. Tú sabes que tus ojos y tu boca me provocan. Yo te beso donde quiera, te doy lo que tú quieras. Tú eres mi gatita, no me muelas. Tú y yo hacemos el amor. Vamos a hacer el amor, mami. Vente pa' acá. En mi cama tú eres
ეს ხო წუწუნებს ხოლმე რომ აი გადაცემას ვიღებო ანუ მერეოა მონტაჟებო ani ისო და ესო და თქვენ ის არიცით რეალურად რამდენჯერ გადაათენა მხოლოდ იმიტომ რომ კლუბებში წასულიყო და გული წყდება რომ ამ კლუბებს დიდად ვერ გაჩვენებთ რადგან ხო რა სლად ოჯახური კონტენტი არ არის მე ისიც კი მითხრეს რომ პირველი ორი გადაცემაც არ იყო დიდად ოჯახური ისე რომ ოჯახს ეყურებინაო ამიტომ ვცდილობთ მეც და ისიც რომ შედარებით უფრო ოჯახური ტიპის გადაცემა იყოს ვლოგი იყოს არ ვიცი რაც გინდათ ის დაარქვით ხო იმედია გამოგვივა და ამაში დაგვეხმარება მეც და იმ ვაჟბატონსაც თქვენი რჩევები უმეტესწილად კრიტიკა გაგვაკრიტიკეთ დაგვაჰეითეთ არ გვაქვს პრობლემა ჩვენი ჰობია ჰეითერებთან დამეგობრება ამიტომ აბა ერთი დამენახეთ რომელი ხართ ჰეითერი რომ მე თქვენს კარზე დავაკაკუნოთ ჯერ მე იმან ეხლა მოვედით სოი კოუბოი ქუჩაზე ну საოჯახო კონტენტს რომ არ ვაკეთებია კარგული კონტენტი იყოს იმ რაღაცას გაჩვენებთ მაგრამ მოდი თვალი შევალ იქ პოს შოუზე უნდა შევიდე და ეს რა თქმა უნდა ვერ გაჩვენებ let's see